Ai spus că studiați armogidgan gadecemas arcemnebi orieta soții. Odată tertmet octombrie, sub samiul de cuire a guașorevs, s-a ristrat roța, cartul mamă, ce vlodma, ahma unda misen, sa canon de blu organus, șemat gen lobba, s-a arciut parlamenti, solid s-a arciut campania, s-a arciut actul fazașia și suli, valo partea ți dilops, am ce uta guli smoke baze, te s-a putut reprograma bismaticat snobit, partod, gauid nedrogul scala kepsi, se soplepsi, de mi dinareus actul s-a arciut campania. Am მოძრაობაში și de am maraton și cartul iaris. Ახლა დაფუძნებული პოლიტიკური ძალა, ეს არის ქართული მარში, ეროვნული მოძრაობა. Აღნიშნულ ძალას, რა თქმა უნდა, ჩვენი მაყურებელი იცნობს, მაგრამ როგორც პარტია, თუ რახებები გააჩნიათ მათ, როგორია მათი სამომავლო გეგმები, როგორც ქალაქთან, ისე ზოგადად ქვეყანასთან მიმართებით, ალბათ ამაზე საუბარი და ამ ინფორმაციის მიღება საინტერესო იქნება თქვენთვის. Სწორედ ამას საკითხებთან დაკავშირებით, ჩვენ დღეს სტუდიაში სტუმრად ყავს ქართული მარშის ეროვნული მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატი ქუთაისში ერმილე ნემსაძე. Ბატონო ერმილე, დიდი მადლობა, რომ დღეს ხართ ჩვენთან ერთად და სათხოვნელად უპასუხოთ ჩვენს კითხვებს. თავდაპირველად მინდა გითხრათ, რომ მართალია თქვენ ალბათ გარკვეული ნაწილი ამჩვევლებისა ჩვენს ქალაქში გიცნობთ, მაგრამ მაინც მასისთვის ესე ზოგადად ახალი სახე ხართ და ალბათ საინტერესო იქნება ჩვენს მაყურებელს უთხრა თქვენ შესახებ, გააცნო თქვენი თავი, საიდან მოდიხართ, ვინ ახართ და ასე შემდეგ. პირველ რიგში უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუდიაში მოწვევისთვის. მიმაჩნია, რომ თქვენი გვერდი, რომელიც ინტერნეტში არის და საინფორმაციო მაღალი ხარისხის ინფორმაციას გადაცემს მომხმარებელს, უნდა განვითარდეს, უნდა იყოს ხელშეწყობა და რეგიონალური პრესა უნდა იყოს განვითარებული. Ara ce ხება სანამდე უშუალოდ გადავიდოდეთ დეტალებზე, მე პირველ რიგში დღეს სვეტცხოვლობა არის და მინდა მოგილოცოთ თქვენ სრულიად საქართველოს და უსურვო უფლისწყალობა, სიმშვიდე, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და სვეტცხოვლის მადლი ფარავდეს. Ეხლა რაც შეეხება იმას, თუ ჩვენ ასე რომ ვთქვათ, რას ვაპირებ კონკრეტულად, ჯერ თქვენი თავი რომ გავაცნოთ მაყურებელს, თქვენ შესაძლებ მე ვარ ერმილე ნემსაძე, ქუთაისის მკვიდრი, ამ ქალაქში დავიბადე, გავიზარდე, დაამთავრე ქუთაისის 23 საშუალო სკოლა, შემდეგ დაამთავრე სამხედრო ლიცეუმი, მსახურობდი საქართველოს შეიარაღებულ ძალებში, 12 კომანდოს ბატალიონში. Აქვს მიღებული მონაწილეობა სამშვიდობო მისიაში ერაყის რესპუბლიკაში და ვარ 2008 წლის აგვისტოს ომის მონაწილე. პროფესია გამაჩნია ასევე სამოქალაქო პროფესია, ვარ ინფორმატიკის სპეციალისტი. ეს რაც შეეხება ჩემს ძირითად ბიოგრაფიას, 2017 წლიდან ვარ ქართული მარშის აქტიური წევრი და 2020 წელს ქართული მარშის როგორც პოლიტიკური პარტიის დამფუძნებელი, პოლიტსაბჭოს წევრი და ქუთაისის მაჟორიტარობის კანდიდატი. Ძალიან კარგი, დიდი მადლობა. Პარტიას უკვე აქვს თავის სამოქმედო გეგმა, თავის ხედვები ქვეყნის განვითარებასთან დაკავშირებით, ალბათ ქუთაისთან დაკავშირებით, უკვე თქვენ საარჩევნო პროგრამაში ეს ყველაფერი გაწერილია. Ну, საინტერესო იქნება აი ძირითადი მომენტები, რომ გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს. Რას ხედავთ თქვენ, როგორ უნდა გამოითარდეს ქვეყანა, ჩვენი ქალაქის მომავალს როგორ უყურებთ პირადად თქვენ და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი რომ მოგვიყვეთ. ბატონო ხუჩა, მოდი მე დავიწყებ ყველაფერს იქიდან, რომ როგორ მოხდა ქართული მარშის, როგორც საზოგადოებრივი მოძრაობის გარდაქმნა პოლიტიკური პარტიას და რის გამო მოხდა ეს ყველაფერი. ჩვენ საერთოდ არ გქონდა იმის სურვილი, რომ პოლიტიკური პარტიად გარდაქმნილიყავით, ჩვენ ყავით მოძრაობა, რომელიც ეროვნულ საკითხებზე იღებდა ხმას და აქტიურად და წარმატებით, ზუსტად რომ ჩვენი დამსახურება არის, რომ დღესდღეობით კანონის დონეზე არის აკრძალული ქართული მიწის გაყიდვა უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე და ამას მრავალრიცხოვანი აქციები უძღოდა თბილისში, ასევე ჩვენი დამსახურება არის ის, რომ
Constituția și ojacii sunt sneba, calsa de mamă, ca și ori neba, e cnecea țările. Asta e ce am să pune bare, si strom, gam ca și ca migrații și canoni, dar trebuie să martie, o să-i aduce o să-i migrație, iar aris azi este o africă, scot nebi de anloguriți IPO, o ce-mi spune și urete, știu, mi-e slam de. Zalian, mravali factorii, romelici, ase rutot gamuchvebas etevda kartul sazogadoebas es ikneboda kartunilebis zeimi albumebi romelis unda chatarebuliqo khalakshi tu david garechtan dakavshirebuli problemebi romelzets qovetvis viqebdi tkhmas da dgesats viqet da media qoloperi ise dasruldeba rogorts kartveli eris da kartulis ase ki tkuen rogorts gaveget tkueni politikashe shemosoda politiko partiat chamoqalibios izulebiti izulebiti forma iqo namdulat izulebiti forma iqo aranairi suruli akonda qoloperis tuntsa Cam din rechetan rom ce n-am înțeles cu ce resurse ia se rotcat, ca da uțcute, izule bule ca uțcute, ca da uțcute ia, aia am sa și ne urma statistica, am romelit cu o stat, ce li-ți abia, ce încă ana și aris ca batone bule. Concret, ulet, se ascultă. Dacă mă hoicea nebismeri, heli supleba, romelit ziho, arista, icne, bănda și pastes, Trebuie să pasăm pe criteriul, iar se usmogram, ar se usam izirital și pasăm pe criteriul. Rodesa, heli suple, barumul, iți marta, uspe, barumul, asta, asupra sunt gebeliari, sam period, și tade pe teor, obice de gebze, gani s-a zgrăbat, sam criteriul. Primul criteriu este teritoriul, în clienta, ba, primul criteriu este demografia, mi s-a criteriul, iar este să zic socialul, economicul, în cum are oba cu etnis. Am avut de obraut, dacă e tot cu un catastroful, e tot cu un schetsodin, e bat. Isrom, heli suplebe, pe ce vorbim zis heli suplebe, e po naționalul meu drog, zis heli suplebe, e po cartul iuțne, zis heli suplebe, e un aspect și teritoriul în clientul ăsta, dacă au și repet, sami vei să aps, acum unde au udidesi minus. Și eu vorbim zis, da, mi sunt heli suplebe, am practicat ca i da abhazeti, Sakašvilma, da, mi smo nacionalnom mudraobam. Da, mata ratsiqo gasaqedi darchemuli kodolis kheobal didili akhvis patrali akhvis ta ksnis kheobebi. Khra cheikheba amat David Karajitsyan dakavshirebit es ambebi ro arate khiliqo, amis zat iqman gadaetsat David Karajitsyis kompleks. Khra cheikheba meoris, eris genofonds, demografiul mdgomareobas. Ak kide uari sat aris. Ketakhvebit ro savalobo mdgomareobas. Ai, mă gătuit, ai statistica, dar nu știu, ai fost 1989, avrit, ce ar da, s-a făcut 1.800.000. Arăvis, magram, e sam are realitatea. Tu ki chuen ase gavagrdzelit. Eris genofondis datsla da ganadgureba 2050 წელს გაერთიანებული ერების ორგანიზაციის პროგნოზია არის გადაშენების სიაში. Ანუ ის რომ ტერიტორიები იკარგება ერთი, ყველა ხელისუფლებისთვის, ის რომ დემოგრაფია კატასტროფულად ცირდება, ეს ორი. რაც შეეხება სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობას, სამივე ხელისუფლების დამსახურება ის არის, რომ დღესდღეობით საქართველოში არის 69 Procentul soplio bankis datorit. Harib khataki. Adamian, rom 77000 bavshi shimshilobs. Da rom chven nebismer mokhalakes tken me ataras dits mokhuts supolas aks 7800 lari vali romits araudi. Ai am katastrofum მდგომარეობაში არის ქვეყანა. კი ბატონო, ეს სტატისტიკა ნამდვილად იძრება და ფიქრების საშუალებას და ნამდვილად საგანგაშოა, მაგრამ ალბათ საინტერესო იქნება, აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რა უნდა გააკეთდეს, რა ეს ყველაფერი რა თქმა უნდა, აი ამ ყველაფერმა გვაიძულა ჩვენ და საქმე იმაში ყო რომ ჩვენ ვერ ხედავდით პერსპექტივას, რომ არათუ ვინმე ამას გამოასწორებდა, უბრალოდ შეაჩერებდა, ჯერ ეს უნდა შეჩერდეს და უნდა დაიწყოს შემდეგ წინსვლა, ხო? Akedem gamomdinare gadaqutet ro chartulida chven politikul brzolashi chamoqvalebebia partia da is fikrebi is damokidebuleba rats khonda chven am qolaperši migvetana khalkhande chven chamoqvalebet programa programa sartot modi ase vtkvat aris sam mimartuleba erti mimartuleba romelits aris eris zneobrivi da moraluri mdgomareoba romelits
კანონმდებლობაში უნდა იქნას ასახული და ზნეობრივ მიმართულებაში გასგულის ხოლმე. ახლავის მეორე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა და მესამე სამართლებრივი მდგომარეობა ქვეყნის პოლიტიკური მიმართულებიდან გამომდინარე. რაც შეეხება ზნეობრივ მდგომარეობას, მაგალითად ჩვენ მიგვაჩნია, რომ საქართველო ჩვენი სამშობლო არ ცხოვრობს, ვერ ცხოვრობს იმ საზოგადოების იმ მოთხოვნით, რა მოთხოვნითაც უნდა იცხოვროს ქვეყანამ, რომელიც არის მართლმადიდებელი ქრისტიანული კავკასიური ტრადიციის ქვეყანა. ჩვენ ვხედავთ, რომ ჩვენი სახელმწიფო ღებულობს ისეთ კანონებს, უფრო სწორად პიროვნებებით თავს სახელმწიფოსთან აიგივებენ, ისეთ კანონებს, რომელიც არაფერ შეაჩერდება ქართველებს. რომელ კანონს გულისხმობთ? რომელი ერთი ვთქვა? აი ზოგადად რაც ნეობას უკავშირდება და რაც სხვა ტრადიციებთან წინამდებობაში მოდის. აი მე ერთ მომენტს გაგახსენებ, ქართული ოცნების ახლა თავმჯდომარე არის მე მგონი საარჩევნო შტაბის ბატონი კობახიძე, თავის დროზე იყო პარლამენტის წევრი. მაშინ მას უთხრეს ესეთი რაღაცა, მოდი შევიტანოთ კანონმდებლობაში ესეთი ცნება, რომელიც ეროვნული ცნობიერების დაცვას უზრუნველყოფს. და ეს რეგვენი უწიგნური ახლა პრინციპში მამამისის შვილზე არ გამეკვირდება, ხუჩის თემამის შვილი არის და ახლა ეკალზე ვარდი არ ამოდის, ნამდვილად ამბობს ესეთ რაღაცას. მე არ ვიცი რას ნიშნავს ეროვნული ცნობიერება და უფრო მეტიც მე ეს მემაჩნია საშიშად. მე მემაჩნია ეს ადამიანი ჩემი ქვეყნისთვის საშიშად, ან ტრა ჩემი ქვეყნის. რაც შეეხება იმას, თუ რა კანონები მიიღეთ, გადახედეთ რა თქმა უნდა ანტიდისკრიმინაციული კანონი დაწყებული, დამთავრებული ბავშვების წართმევით. ესე იგი, ქვეყანაში 77000 ბავშვი შიმშილობს. სახელმწიფო იმას რომ ფიქრობდეს, რომ შობელს მიცეს საშუალება, რომ ბავშვმა არის შიმშილოს, იმას ფიქრობს, როგორ წაართვან ბავშვს შობელს. ეგრეთ წოდებული, არ ვიცი, ცე ოჯახური ძალადობის კანონი კი მე მესმის, რომ რაღაც ფორმით უნდა იყოს ეს ყველაფერი ეს დაცული, მაგრამ რა უბედურება 75% ამ მომენტისთვის ციფეში ოჯახური ძალადობის გამოძიების. მე ჩემ ქვეყანაში თუმცა ალბათ არის ერთი რამ სოფლიოსში, ალბათ ყველა ქვეყანაში არის იგივე ძალადობა, იგივე ალბათ კანონმდებლობა, ალბათ ორგანო ერთნაირად უნდა არეგულირებდეს, ალბათ საქართველოს ვერ იქნება რაღაც გამონაკლისი და რაღაც ჩვენ ხო ვერ გავხდებით ვერც ერთი სხვა ერი და ჩვენ ხო ვერ გავხდებით ჩვენ ვართ ქართველები და ყველაფერი უნდა იყოს ქართული მენტალიტეტიდან, ზნეობიდან დაწერილი. აი ეს კანონები რაც არის დაწერილი პირიქით, ესა ანტიეროვნული და უწყობს ხელს საქართველოს ოჯახების ნგრევას. ბავშვების მაშინ თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვენ როგორ ფიქრობთ, რა უნდა გააკეთოთ? აი მე ახლა რადგანაც თქვენ მკითხეთ, მე ვამბობ, აი ეს სულ შემთხვევით, ანდა თუნდაც კანონი კაზინოების შესახებ, რომელმაც მთლიანად დეგრადირება მოახდინა და დღეს მილიონამდე ადამიანი არის კაზინოზე დამოკიდებული თამაშებზე და გეთახვებთ ეს დამოკიდებულ პრობლემების თემას საქართველოს. კატასტროფული პრობლემა არის იგივე ნარკომანიასთან დაკავშირებით და მარიხუანის ლეგალიზებასთან პრაქტიკულად, რომელმაც ესეთი კატასტროფული სახე მიიღო და გახედეთ ახალგაზრდობა რა დღეში არის, უფრო აქვეყნე შვილები ვართ. აი ეს ყველაფერი არის უზნეობის კანონი. არავის არ მიუღია ამ ქვეყანაში იმის კანონი, რომ აი მაგალითად რომ მიწა, როდესაც აქ ადამიანს თუ კი მას არ ამუშავებს, მაშინ მიიღოს ჯარიმა ყველაფერი. არავის არ უფიქრია, რომ როდესაც ქართველი გლეხი როდესაც იწევს პროდუქციას, არ იყოს ისეთ მდგომარეობაში, როგორ მდგომარეობაშიც არის დღეს, მაგალითად, აი თურქეთში თუ რამე გაიტანი არის 100%-იანი ბეგარა, საქართველოში უკაპიკოდ ყველაფერი შემოდის და თელმა იმპორტირებულმა საქონელმა წალეკა თავიდან ბოლომდე გლეხიც, ეკონომიკაც და ყველაფერი. არავის არ უფიქრია ემიგრანტების დაბრუნებაზე, რომლებიც დღეს მარჩენლები არიან ქვეყნის და თავარი ინვესტორები არიან, რომელიც $5 მილიარდს უგზავნიან ოჯახებს, საერთოდ ლარს უკაცრავთ, 5 მილიარდ ლარამდე არის საუბარი, რომელიც ინახავს ოჯახებს მათ დაბრუნებაზე, ემიგრანტების დაბრუნების ფონდის შექმნაზე, კანონის შექმნაზე, რომელიც რა ვქნათ, დავტოვოთ ჩვენი ბები, ძმები, ამ საზღვარგარეთ, რომლებმაც ისე გაეზარდა შვილები, შვილის მოფერება არიციან და შვილმა ბებიის და მამის და დედის, ამაზე არავის არ უფიქრია. და ღედა ღამე საუბარი არის LGBT პროპაგანდაზე, ვიღაცის აღვირახსნა ცხოვრებაზე და ასე შემდეგ. აი ეს არის თავსმოხლეული, ეს არის თავსმოხლეული, არა ქართული, არა ტრადიციული და მე გაგახსენებ ცოტაშორის კომიკური სიტუაცია იყო. Ну, სასაცილოა, სატირალურია იყოს 2012 წელს, როდესაც დიდი რუდუნებით ავირჩიეთ ხელისუფლება, დიდი ბრძოლის შედეგად მოიყვანეთ პირველი კანონი, რაც მიიღეს, რაღაც რაღაც და
თქვენთან სამაყურებელთანაც რუსუსებიანი პრეზერვატივი ყოფილა თორმე პრობლემა ქვეყანაში სად გაიყიდება და არა ის უბედურება რა უბედურებაც ქვეყანაში ხდება აი თუნდაც ეს დემოგრაფიული სიტუაცია ის რომ მაგალითად სამშვილიანი დედა არ იქნება მრავალშვილიანად ну сад гиндат ромел цертилс гиндат чевехот ქვეყნის რომ უბედურება და კატასტროფა არის აქედან გამომდინარე ჩვენ დავყავით რა შეიძლება ზნეობრივ საკითხს არ განიხილება ის რომ საქართველო არის კავკასიური მართლმადიდებლური ქრისტიანული ქვეყანა და ამ საზოგადოების მოთხოვნა ზნეობასთან მორალთან და საზოგადოებრივ მორალთან დაკავშირებით ეს უნდა იყოს ასახული კანონმდებლობაში ну ეს იქნება LGBT პრაიდების აკრძალვით დაწყებული დასრულებული ან ბავშვების წარმებით. რა შეიძლება იმას რომ ჩვენი კულტურა კანონი ენის შესახებ, აი გაბრძანდით ახ ქალაქის ცენტრში და უზარმაზარი ბანერი არის ჩამოკიდებული ბაგრატის ტაძრი ტაძრის ფონზე დააწერია ქუთაისი ავთენტური ქართული ქალაქი. ეს რა უბედურებაა საერთოდ. რა საქართველოს ქართულ ენას და ელია სიტყვა ნამდვილი ქართული ქალაქი? რატო ასეთი სიბრიყვების მოუვით თავში? ესენი ახალი ჯიშის ქართველის გამოყვანას აპირებდნენ სულამხვის მანძილზე, რომლებიც საკუთარ ქვეყანას გადააკეთებდნენ. გადააკეთებდნენ ისე, როგორც ხედავენ. აი თუნდაც ნუ ფაქტი არის ერიც, ენაც ვითარდება და ესეთი ჩარევები ალბათ ჩარევები საბრივიცაა და ვერაც ხდები და ვერ ვიქნებით რაღაც ცალკე კონსულზე ვერ დასახდებით, მაგრამ ხო არ გეჩვენებათ რომ აი სიმკაცრის აგრძელვა დასჯა რაღაცა ეს უკუშედეგს გამოიწვევს. იმიტომ ჩვენ ესეთი ცხოვრების წესი გავიარეთ საბჭოთა პერიოდში, როცა ყველაფერი აგრძელვული იყო. სიმართლე გითხრათ, საბჭოთა კავშირში რო ქართული ენა იყო დაცული, იმის ნახევარი იყოს მეტად ეს დაცული ქართული ენა. ვერ ნახავთ თქვენ ვერც ერთ წარწერას, თქვენ შეიძლება უფროსი ბრძანდებით და სადაც რუსულად თუ აწერა, ქართულად რო აწერა და დღეს ახლა ბევრ ადგილს აწერენ, სადაც ქართულად წერენ. არა, წარწერაზე არ გეთქვით. ამას გეთქმებით, იმიტომ ენა დასაცავს. აქ არის უბრალოდ დაცვაზე. რა თქმა უნდა, პროგრესი არის, ვითარდება ქვეყანა. ხო, მაგრამ დაცვა არ უნდა ნიშნავ, არ უნდა ასოცირდებოდეს ძალობასთან, ალბათ დამეთანხმებით. როდესაც შენ საკუთარს იცავ ეს სპეციალადობას რატო წარმოადგენს მე ეს ვერ გამიგია სიმართლე გითხრათ მაგრამ როცა ვიცავ ჩემს უფლებებს არ უნდა ვლახავდე თქვენს უფლებებს მე ამას რა თქმა უნდა მე მაგაში თანახმობა როდესაც მე ჩემი ქვეყნის უფლებას ვიცავ მე ამით არ ვლახავ ჩვენს უფლებას ჩემი ერის და ჩემი ხალხის ინტერესებს ვიცავ მაგრამ სადმე როდესმე ქართველი ყოფილა მოძალადე ჩვენ ყველას ტოლერანტი ერი ვიყავ ჩვენ მინდა უნდა გვასწავლოს ევროპამ უნდა გვასწავლოს ჩვენ დღესდღეობით ტოლერანტობა, რომლებმაც მთელი ანტაგონიზმით და სისხლით არის რაღაცები, რაც ალბათ ჩვენ შეიძლება ვასწავლოთ, არის რაღაცები, რაც შეიძლება ჩვენ ვისწავლოთ. მაგრამ ჰუმანიზმში, ჰუმანიზმში და ადამიანურ შემწყნარებლობაში ქართველს ვერც რუსი, ვერც თურქი, ვერც ევროპელი, ვერც ამერიკელი. ძალიან ბევრი დადებით თვისებას ქართველს. კი ბატონო, მაგრამ ვერ ვიქნებით რაღაც იდეალურები, რა თქმა უნდა, ჩვენ ჭირდება ვიღაცისგან რაღაც ის. მაგრამ მოდი ახლა ჩვენ თქვა გვასწავლოთ მაგალითად თანამედროვე ტექნოლოგიებში. ენა განვითარდეს თუნდაც თანამედროვე ტექნოლოგიებში, სადაც რა თქმა უნდა შესაბამისი ქართული სიტყვები არ არსებობს. მაგრამ მოდი რა ის რაც არის ზოგადად საკაცობრიო და ძირითადი და თავარი ისეთ რაღაცაში მოგვასწავლიან ჭუას რა. და მით უმეტეს მოგვასწავლიან ჭუას, ნუ რა მოგვასწავლის ჭუას ჩვენ ადამიანების ერთმანეთს როგორ უნდა მოვეფხვრათ. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ევროპელებმა პირველ რიგში მიხედონ ლეოპოლდ მეორის ძეგლი, რომელიც ბელგიაში უდგათ, რომელიც კონგოელი ხალხის ერის გენოციდი შრომით ექსპლუატაციაში ამოხადა სული და სხვათა შორის 56 წლამდე 1956 წლამდე ადამიანების ზოოპარკი იყო და არ მინდა ხე ევროპელების ცოდვებზე საუბარი, საკუთარ თავს ასწავლონ ჭუა და ჩვენ ქართველებმა, ჩვენ თავი ჩვენ უნდა გვეკუთვნოდეს. ქვეყანას რომელსაც ილია ყავს, ქვეყანას რომელსაც ვაჟა-ფშაველა ყავს, ქვეყანას რომელსაც რუსთაველი ყავს, ვინ უნდა ასწავლოს რა? რა უნდა გვასწავლოს ჩვენ? ჩვენგან ისწავლონ პირიქით, მაგრამ პრობლემა აქ კიდე ერთ რაღაცაში არის. პრობლემა არის იმაში, რომელსაც ჩვენი ქვეყნის აი ესეთი მაღალი დონის ჩინოვნიკი ამბობს, რომ მე რომ უცნობიერებ არ ვიცი და ეს საშიშად მიმაჩნია. აი ეს არის პრობლემა. ეს არის სოროსის ასე რომ ვთქვათ, ქვეწარმავლები, რომლებიც გამოიზარდნენ, იქ სადაც გამოიზარდნენ და ასრულებენ იმ დავალებას, რასაც ასრულებს მსოფლიო მასშტაბით ეს, რა ვიცი, კაცობრიობის მთელი. მე აბსოლუტურად გეთახმები თქვენ იმაში, რომ ვთქვათ, ხელისუფლებებს მეტი მართებთ გააკეთოს ქვეყნისკენ, ნამდვილად აკეთდება ის, რაც უნდა გააკეთდეს, მაგრამ მაინც ვიტყოდი რა, ჩემი უბრალოდ ჩემი აზრი არის მოსაზრება, რომ ვთქვათ, არც სოროსი და არც ვიღაც იქ სპირონება შეიძლება ამას არავის არაფერს არ ავალდებულებდეს, თუ კი ხელისუფლებს აქვს ნება
რომ ის ქვეყანას ემსახუროს, ის ამას გააკეთებს. სამწუხაროდ აი ეს მომენტია ჩვენთან და ეს პრობლემაა, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები მხოლოდ საკუთარ კეთილდღეობაზე ზრუნავენ. მართალი ბრძანდებით, მაგრამ მოდი შევხედოთ მაშინ როგორ ხდება ხელისუფლებაში ასეთი ადამიანების მოსვლა. აი გზა როგორ უნდა გაერო, რომ ხელისუფლებაში მოხვიდე. თუ კი ცხონებული ზვიად გამსახურდია და მე რა გქოსტავა ბრძოლით და ქართული ეროვნული სულით მოვიდნენ ხელისუფლებაში, მას შემდეგ რაც დაემხო ეროვნული ხელისუფლება, ჩვენ უბედურება დაიწყო მას შემდეგ. და მოვიდა უკაცრავად, მაგრამ მე ამ ადამიანს ძალიან არ ვიცი, შეიძლება თემურლენგ შევადარო და შეიძლება შევადარო ურმაყრუს, ეს სულ აძაღლებული შევარდნაძე, მის მიერ მართული საზოგადოება და მის მიერ დამკვიდრებული დამპალი სისტემა, ანტიეროვნული სისტემა, შემდეგნაირად მუშაობს. ადამიანი, რომელიც გამოიზრდება, რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაციაში იწყებს საზღვარგარეთ დაამთავრა ასე ისე, ჩამოამ მის ლეგენდებს შექმნის პრესა, ტელევიზია, როგორც ყავსოს მაგალითად ხო მიხეილ სააკაშვილი, როგორც იყო, რომ თურმე რაღაც მოვლენა ყოფილა, შეუქმნია, დაამთავრებია ეს, ამის ყოველთვის პიარს გააკეთებს ტელევიზია. ამის შემდეგ საზოგადოებას დააჯერებენ, რომ თურმე ეს ადამიანი არის ეროვნული და კარგი. სინამდვილეში ეს არის უცხო ქვეყნის სამსახურების მიერ გამოზრდილი კადრები, რომლებიც არიან საქართველოში მოვლენილი იმისთვის, რასაც ჰიბრიდული ომის ცნება. ერმილე, თქვენ, მე როგორც ვიცი, თქვენი მოძრაობა ქართული მასში გასპერეთი ხარს უჭერდა ქართულ ოცნებას. კათოლიციზმის მის პოლიტიკას ყოველ შემთხვევაში ხარდაჭერად გვევლინებოდა. მაშინ რას გვეტყოდი ამ შემთხვევაში ივანიშვილის ეს ვისი მოვლენილია? აუცილებლად გეტყვით, აუცილებლად მე და სამალი არაფერი არ მაქვს. ქართული მარში არასდროს არ უჭირდა მხარს ხელისუფლებას და პირიქით სულ ვიყავით ხელისუფლებასთან დაპირისპირებული, იმიტომ რომ ხელისუფლება ჩვენ ვაიძულეთ მიეღოთ ეს კანონი, იმიტომ რომ ხელისუფლებას პირდაპირ თუმცა საზოგადოების გარკვეული ნაწილი გამოთქვამდა მოსახლეობას, რომ ქართული მასში და ხელისუფლება რაღაც შეხმათქმულებულად ბატონის ანდრო ბრეგაძე, რომელიც მინისტრის მოადგილე იყო და შემდეგ წამოვიდა ხელისუფლებიდან და ქართული მარშის დაფუძნება და შექმნა დაიწყო, რადგანაც იყო იმ ხელისუფლების მინისტრის მოადგილე სხვათაშორის, ის გამოგადადგა ამას, რატო არავინ არ ამბობს, გადადგა იმისთვის, რომ შეურაცხყოფა მიაყენეს პატრიარქს, ვიღაცა ვიგინდარებმა და მოითხოვეს ერთკაციანი და მესმის, მაგრამ უბრალოდ კითხეთ მაშინ ივანიშვილი ვისი მოვლენილია ქვეყანაში. ივანიშვილი, ნუ ახლა მე ივანიშვილს ორჯერ შეხვედრი ვარ, პირადად 2012 წელს მეც ძალიან როგორ თქვენი მოსაზრება მაინტა შეიძლება მე ჩემი აზრი მაქვს. კი, მე ადამიანს როგორც ორჯერ შეხვედრი ვარ პირადად ყველაფერზე 2012 წელს, ასევე ხარდამჭერიც ვიყავ მე ქართული ოცნებს, არა მარტო მე მთელი ჩემი ოჯახით და მთელი სამეცნიერო სამეგობროთი. 2012 წელს უნდა დასრულებულიყო ის, რაც უნდა დასრულებულიყო. ამ ადამიანმა, ვიძინა ივანიშვილი, მშვიდობიანად მართალია, მოგვაშორა სააკაშვილი და ნაციონალები, მაგრამ მშვიდობიანადვე აბრუნებს უკვე. კოჰაბიტაცია, იგივე მოსამართლეების დაწინაურება, იგივე ხალხის შემოერთება, ასე რომ ვთქვა და დღეს ადრე ერთი ნაციონალური მოძრაობა იყო და ახლა აბორიგენი ნაციონალი, ევრონაციონალი, გირჩი, აღმაშენებელი სტრატეგიაო და აღმაშენებელი უფრო ამ ხალხი. ეს ყველაფერი გამრავლა, ამას ხელი შეუწყო და დღეს უკვე საქმე იმაზე არის, რომ ნაციონალური მოძრაობა, მე ამათ ყველას ნაციონალურს ვეძახი, რევანშისთვის ემზადება. სინამდვილეში ზოგი ყველა არიან საქართველოს მოღალატეთა კავშირის წევრი. რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილს, ბიძინა ივანიშვილს ძალიან ესეთი ერთფეროვანი ჩამოყალიბებული დამოკიდებულება მე არ მაქვს ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. ის რა თქმა უნდა არის როგორც ძალიან დიდი მეცენატი და ამას ვერავინ ვერ უარყოფს, რომ რა თქმა უნდა რაც მე უარყოფ, რომ ის არის უდიდესი მეცენატი და ძალიან ბევრი სიკეთე აქვს გაკეთებული ქვეყანაში ხალხისთვის, მაგრამ ბიძინა ივანიშვილი თვითონ იმ სისტემის ნაწილი არის, რომელი ანტიეროვნული სისტემაც საბოლოო ჯამში შეიქმნა და ქვეყნის აწინააღმდეგოდ მიედინება. ნებით უნებლიეთ იმის გამო, რომ პოლიტიკა ნამდვილად არ იცის, რომ ამბობენ თუ ასე შემდეგ, მე არ ვიცი, რისი დამსახურება არის, არის ამ ყველაფრის, იმიტომ რომ ქართული ოცნება, პასუხისმგებლობა ყველას ეკისრება. ქართული ოცნება, რასაც აშავებს ქვეყნის მიმართ, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობა იმის მართლს ეკისრება. ამიტომ ახლა ცასახად შენ რუსეთის ისახარე, ესა ბოდვა, ამას ნორმალური დამოკიდებულება. ჩვენ ცოტა დრო გჩება და მოდი ჩვენ ქალაქთან დაკავშირებითაც რო ვისაუბროთ, თქვენი ხედვები როგორ არის ქუთაისთან დაკავშირებით, საით უნდა წავიდეს ქალაქი, როგორ წარმოგიდგენიათ ქუთაისის შემდგომი ბედი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მოსაზრება არსებობს ამასთან დაკავშირებით. ბატონო ხვიჩა,
ჩვენ ამ ერთი ქალაქის შვილები ვართ და ალბათ ამით ამბავით იმაში, რომ ქუთაის არღულია არც ერთი ნორმალური მერი და არც ერთი ნორმალური მაჟორიტარი, რომელიც ქალაქზე და რეალური დეცენტრალიზაციის პირობებში ალბათ ვერც არყოლებდა ვერასოდეს. საქმე ის არის, რომ ახლა ამბობენ, რომ აი გამოდიან მაჟორიტარები, ჯერ ფუნქცია მოვალეობები ერევათ, რომ არ შეიძლება მაჟორიტარი პირდებოდეს და გასაქმებ ამასვისან. ეს არის დასაქმება, არის ბიზნესმენის საქმე და ესა რა ქვია, ხშირად ეს არის შეცდომას შეყვანა ადგილობრივი თვითმმართველობის საქმე, არის კანალიზაცია გაკეთება თუ წყალი გაკეთება თუ ასე შემდეგ, მაგრამ ეს აპრობირებული მეთოდი არის, რომ ეს ხალხი ასე ატყუონ და აი ამ ფაქტის, ამ რეალობის წინაშე გავარ ჩვენ მთელი ამ ფენს მანძილზე. მოდიან თაღლითები, ყვარყვარეები, მოდიან ხელისუფლებასთან აფილირებული ადამიანები. აი მე ძალიან მეცინება სხვათა შორის მერი რო ყავდა ეცინა ჭიღვარია, თურმე ცხონებულს ოთკილავასთან შეხვედრა მოუთხოვია. იმდენიც არის ცოტა მუწიბი ნორმალურ ამდენ ხმის გარდაცვლილი იყო ადამიანი. ესა სირცხვილი, როდესაც აი ამ ხელა კულტურის, ამ ხელა ისტორიის, ინტელექტის სამჭედლო ქალაქში, რომ აი ესეთი ბრიყვები იქნებია. აი ახლა გეუბნებთ, ქუთაის პატრონი არ აქვს საერთოდ, მერი ხო არ აქვს, საქართველოს თავმჯდომარე არ აქვს. მოვითხოვეთ, რომ ქუთაისში დაიდგას ზვიად გამსახურდიას ძეგლი, იმიტომ რომ ეროვნული გმირი არის და პირველი პრეზიდენტი არის ზვიად გამსახურდია და იმსახურებს საქართველოს ნამდვილ სატახტო ქალაქში, რომელიც იყო ქუთაისი, სამშობლოს გამაერთიანებელ ქალაქში ერთი ძეგლი იდგას. კეთახვევით ზვიად გამსახურდიან ნამდვილად იმსახურებს პატრონს. პასუხი არ გაუწია, არავის, დღემდე 30 დღე არის შემოსული, პასუხი ვერ გაქვს დოკუმენტს. აი ამ დღეში არის გასაგებია, მაგრამ მე უბრალოდ ჩემი კითხვა არის, აი მე არ გეუბნები თქვენ, რომ დაპირდით მოსახლეობას წყალი, გაზი და ასე შემდეგ. მე გეუბნები თქვენი ხედვა როგორია? ჩემი ხედვა, ქუთაისი რა უნდა იყოს? უნდა იყოს საუნივერსიტეტო, ასე რომ დაკონკრეტდეთ, ადმინისტრაციული თუ რა უნდა იყოს? საქართველოს. მე ვამბობ, რომ საქართველოში ქუთაისი არის ნომერ პირველი ქალაქი. ეს არ არის, მიუხედავად იმისა, რომ დედაქალაქი არ არის, საქუთაისი არის ნომერ პირველი ქალაქი. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენმა ქალაქმა ისტორიულად უდიდესი მისია შეასრულა, სამშობლოს გაერთიანების ქალაქი არის, ინტელექტის სამჭედლო არის, აბსოლუტური უმრავლესობა. ხო, მთავარია რა იქნება? შეახ მაგას ვამბო, დღეს არის დაკნინებული, მიტოვებული, უფუნქციოდ დატოვებული ქალაქი. ერთი პარლამენტი გადმოიმენს და ისიც წაიღეს, შეეძარა ტაქსი აღარ. სასიმართლე. პარლამენტში მოხდა შემთხვევაში თქვენ დაუჭერთ ხარს ინიციატივას საკანონმდებლო ორგანოს ქუთაისში დაბრუნებას. სხვადასხვა მე წინა გადაცემაში ვთქვი და არათუ პარლამენტის გადმოდანას დაუჭერთ ქუთაისში, მაგრამ დედაქალაქათაც გამოცხადეს ქუთაისი ნამდვილად დაუჭერთ ხარს, იმიტომ რომ ქუთაისი არის ამ მომენტისთვის ქართული ტრადიციული კონსერვატიული აზროვნების ქალაქი შენარჩუნებული სრული ფორმით. და დღეს ტრანსნაციონალური ქალაქად, როდესაც თბილისი გადაიქცა, ნამდვილად საჭირო არის გადმოდანას ზნეობრივ ქალაქში ამ ყველაფრის. აქედან გამომდინარე, მე მინდა რომ უთხრა, ქუთაისი აუცილებლად იქნება კულტურის, განათლების, ასევე ისტორიული ტურიზმის ცენტრი, ამ ყველაფერს ხელი შეეწყობა. ასევე იქნება, რაც შეიძლება ეკონომიკური კუთხით, ლოჯისტიკური ცენტრი, იმიტომ რომ გზაჯვარი დინზე ვართ ჩვენ, როგორც დასავლეთი, აღმოსავლეთი, ისე ჩრდილოეთი, სამხრეთის მიმართულებაზე, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე საერთო მიმართულებაზე. ლოგისტიკური ცენტრი იქნება და ამას დამატებული აბსოლუტურად ყველა ის პროექტი, რაც ქუთაისისთვის უნდა შეიქმნას და დაიგეგმოს, ამას ყველაფერს მაჟორიტარი დეპუტატი უნდა აქცევდეს ყურადღებას და კონტროლს უნდა უწევდეს ადგილობრივ თვითმმართველობას და უნდა ახდენდეს მერიის და საკრებულოს სინქრონულ მუშაობას, რომელსაც არც ერთი მაჟორიტარი არ გააკეთებს. არ აკეთებს, არც გააკეთებენ ესენი ასეთი ხალხი. მოდი მე ვიქნები ეს ადამიანი, რომელი ადამიანიც ჩემი ქალაქის მიმართებაში, ჩემი თანაქალაქელების მიმართებაში ვიქნები თავიდან ბოლომდე ჩართული. ეს ძიმე მისია, რთული მისია. თუ ამისთვის მზად არ ახარ, თუ ამისთვის მოწადინებული არ ახარ, უნდა განიღო ამ ყველაფერს თავი. და ესენი მოდიან რისთვის? ესენი მოდიან იმისთვის, რომ ფული ეშოვონ, იყვნენ დაცულად. მე გეუბნებით ახლა, ვინც არიან პოლიტიკაში ძირითადად, მასა ის მოდის 91 წლიდან სულ. აი ახლა ქუთაისში კონკურენტად ყავს მთავარი მოღალატე საქართველოსი, გრიგოლ ვაშაძე. ადამიანი, რომელიც როდესაც მე ვამობდი და ჩემი მეგობრები, ჩემი დედმა მიშურებდა. თქვენ დღეს არიშურებთ შეფასებას. არა, არ მიშურებ, მე არც ერთი არ მიშურებ, იმიტომ რომ ამათმა ჩემი ქვეყანას აი ეს დამართეს. რუსეთის მოქალაქის პასპორტი შეჭდა 2000 წლამდე და 50-მდე სტრატეგიული ობიექტი გადაცა. ეხლა როგორც ჩანს, გარეჯის გადაცემაში მონაწილეობა აქვს მიღებული. აი ესეთი ადამიანები, ჩვენი ზნეობის ქალაქი, რომელიც მეობის ქალაქია, კაცობის ქალაქია, ღირსების ქალაქია, მეფეების ქალაქია, აი ესეთი ნაძირალ არსებები, როგორ უნდა იღებდნენ საერთოდ აქ ხმას? მე ამის ნეობრივი საკითხია. მე აბსოლუტურად გეთახვევი იმაში, რომ
თუკი ცენტრალური ხელისუფლების ნება არ იქნება და სამსხვილო დღეს ეს ნება არ ჩანს, ქალაქის მომავალი ეს ბუნდოვანი არის და გამოკავებ მდგომარეობაში ვიყო. ამათ პრიორიტეტი მიანიჭეს ტურისტულ ქალაქებს, თუმცა ამისთვის ინფრასტრუქტურა სადაც საზღვაო ქალაქები არის, მხოლოდან მხოლოდ ბათუმი უნდა განვითაროს, თუმცა ამათ გონებას მეტი არ შეუძლია. ამათ გონებას მეტი არ შეუძლია. როგორ შეიძლება ტურიზმი ქონდეს ქვეყანას პრიორიტეტი, რომელიც აგრარული ქვეყანაა? ეს სისულელია ეს ყველაფერი. და ბოლოს ჩვენ დასასრულისკენ მოვწავედეთ, თქვენ გეკნებათ 2:05 ეს კამერა მიმართოთ ამ ურჩევლებს, უთხრათ მას თქვენ ვისი თქმაც გინდათ, გადაგჭათ სათქმელი, მოუწოდოთ ეს უკვე 2:05 თქვენს განკარგულებაში ეს კამერა თქვენ. უღრესი მადლობა. მე მინდა მიმართო ჩემ თან ჩემ არავიშავს. მე მინდა მიმართო ჩემ თანაკალაკელებს, რომ ზვირფასო ქუთაისლებო. მე ვარ ისეთივე ჩვეულებრივი რიგითი ქუთაისელი, როგორც ნებისმიერი თქვენ. ვარ ისეთი უბრალო ჩვეულებრივი ოჯახიშვილი, როგორც თქვენ. ძალიან მოყვარს ჩემი ქალაქი, მე აქ დავიბადე, მე აქ გავიზარდე და მე ამ ქალაქში მოპირებ ცხოვრებას და ამ ქალაქში მოპირებ სიკვდილს. არსად წასვლას არასდროს არ ვაპირებდი და არ ვაპირებ. მე ვიქნები თითოეული თქვენთაგანის მეგობარი საქართველოს პარლამენტში. ჩემი ოჯახი ყოველთვის იყო ზნეობის, მორალის და ეროვნული ღირებულებების გზაზე, რასაც ჩემი მშობლის თავის დროზე დაპატიმრება მოყვა, კომუნისტების დროს, რასაც შეეწირა ჩემი ბაბუის და მამიდის სიცოცხლე. ასევე მეც და ჩემი ძმაც მონაწილეობდით აგვისტოს ომში და დღესდღეობისაც, როდესაც ეს კორუმპირებული ხელისუფლების მხილება მოახდინა ჩემმა ძმამ ამ მომენტისთვისაც, ის იმყოფება პოლიტიკურ ემიგრაციაში, იძულებით ემიგრაციაში ოჯახთან ერთად. ჩემთვის არ არსებობს არანაირი ღირებულება მამული ენას არწმუნების ზემოთ. აქედან გამომდინარე, არასდროს ისე არ იტყუებიან, როგორც ნადირობის შემდეგ, ომის დროს და არჩევნების წინ. ნუ დაუჯერებ, ნუ რავის ადამიანი შეაფასებ, მისი ბიოგრაფიით, მისი კანონული ცხოვრებით და გაკეთებული საქმე. დანარჩენი არჩევანი თქვენზე. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებ. ჩვენს მაყურებელს კი უბრალოდ შევასენებთ, რომ ეს იყო ედმილე ნემსაძე, ქართული მარში ეროვნული მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატი ქუთაისში. მე შეგახსენებთ ასევე, რომ თქვენ უყურებდით ქუთაისი პოსტის სტუდიას გადაცემას არჩევნები 2020. მე ჟურნალისტი ხვიჩა ვაშაყმაძე გახდით. კენ მშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.